მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ტრადიციულად ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, ტაროს საჯარო გაშლით. თქვენთვის დღეს გაიშლება ოშო ძენ ტარო, ტარო რაიდერ ვეითის დასთა და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. სად ხედავთ ტარო? რა გზას გადიხართ? რა არის ეს გზა? საით მიყავხართ ამ გზას? და სათხართ ეხლა რისი მომტანია, აი ეს თქვენი ეხლანდელი პოზიცია, რას მოგიტანთ თქვენ? ვნახოთ აბა, სად ხედავთ თქვენ ეხლა ტარო? ვნახოთ რა გზაზე დაგაყენათ სამყარო იმ გამოცდილებებით, იმ განსაცდელებით, რა ადგილას ხართ, სათხართ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე ვისაუბრო, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, რაც წამოვადა, რაც გაჟღერდება აი ეხლა ტაროდან. ნახოთ თქვენ ეხლა, თქვენ ეხლა იყო დიდი ზეიმი და არის, აჰა, გასაგებია. ქონდათ დიდი ზეიმი, დიდი ბედნიერება, რაღაცა პერიოდი გაივლია, გაგივლიათ წარსულში. ძალიან ისეთი ბედნიერი საზეიმო, სულიერი საზეიმო, სული რომ ხარობს, აი ისეთი ზეიმი. ნახეთ როგორია ეს თქვენ ხართ. რაღაცა პერიოდი ქონიათ, ამ აღმავალი ძალიან ნაყოფიერი პერიოდი. ამას შემდეგ მოყვება რაღაც განსაცდელები, განსაცდელი, რომელმაც ცოტა არ იყოს დაგაფიქრად, ჩაგაფიქრად, დეპრესიაც მოგვარად, ერთგვარი სტრესიც არის ეს თქვენი, თქვენთვის. არის გამოსავალი, გამოსავალს ეძებთ. გამოსავალი აქვია, შეიძლება ნახეთ კიდევაც უკვე გამოსავალი. სამყაროს მიერი ციფრი, 9. ეს არის სამყაროს გამოცდა თქვენთვის. გამოსავალიც აქვია და ნახეთ კიდევაც გამოსავალი, აი აგერ. მე ამბოხე სული, რომელიც თავისუფლდება და შეიძლება ეხლა თქვენ იყოთ რომელიღაცა ეტაპზე. ნახეთ. ძალიან დიდი სიხარული, ჩაფიქრება და გამოსავალი გზების ძიება და განთავისუფლება. ანუ უკვე გამოსავალს რომ ნახულობთ და თავისუფლად გრძნობთ თავს. შეიძლება რაღაცა უკვე მოხდა, ან ეხლა ხდება რომელიღაცა, ან ეს, ან ეს, ან ეს. რომელიღაცა გზას გადიხართ. შემდეგ ნახოთ, ესე იგი, როგორ სად ხედავთ ტარო? ნახოთ, ეს როგორი ველია, რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ თქვენ ახლა? ეგრეთ წოდებულ პალასას, რა პალასაზე იმყოფებით? აბა ნახოთ. რა პალასაზე იმყოფებით? პალასა ცოტა რუსული სიტყვა, ამიტომ ქართულად ჯობია ვთქვათ ველი, ენერგეტიკული ველი. რა ველზე იმყოფებით? საკუთარი თავის შეცნობის, ცხოვრებისეული გამოცდილებების მიღების, გიყვართ მოგზაურობა, დაბრკოლებებთან ბრძოლა, დაბრკოლებების გადალახვა. პრინციპში თქვენ შეგნებული გაქვთ, რომ ეს არის ცხოვრება. იქნება დაბრკოლებებიც, იქნება წარმატებაც, იქნება სიხარულიც, იქნება ცრემლიც. აქ თავიდან დაბადება ჩანს, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ნახეთ, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. თითქოს აქამდე გეძინათ, რაღაცნაირად ძილბურანში იყავით, ცვლემდით, რაღაცებს ვერ ამჩნევდით, რაღაცები თქვენს გარეში ხდებოდა, თითქოს აუტსაიდერის რაღაც მდგომარეობაში იმყოფებოდით, თამაშგარე მდგომარეობაში.
თქვენს გარეშე ხდებოდა რაღაცა მოვლენები და სიტუაციები, მაგრამ ეხლა უკვე სხვა დროა, სხვა პერიოდია თქვენს ცხოვრებაში, როცა უკვე ყველაფერს აცნობიერებთ და ადვილად ვეღარ გამოგაპარებენ რაღაცას, ადვილად ვეღარ მოტყუდებით. თქვენ უკვე ამბობთ თქვენს სათქმელს ძალიან ისეთ მყარად, ძალიან მკაფიოდ და ძალიან თამამად, რისი თქმაც გინდათ, რასაც მაგალითად ადრე ვერც ამბობდით და შეიძლება არც მოესმინათ, მაგრამ ეხლა უკვე სხვა არის, თითქოს უფრო ამ გამოცდილებამ და ამ განსაცდელებმა შეგძინათ მეტი კომპეტენცია, უფრო კომპეტენტური გახდით, უფრო სერიოზული გახდით ცხოვრების მიმართ და საკუთარი თავის მიმართაც. ხო, ესე იგი, რა გზას გადიხართ და სად მიგიყვანთ ეს გზა? რა გზას გადიხართ და სად მიგიყვანთ ეს გზა? ნახოთ აბა. ცხოვრების დინებას მიყვებით. სიტუაცია როგორც გიჩვენებთ, აი ისე ცხოვრობთ. კიდევ იგივე არკანი ამოვიდა, აი ეს გამოსავალის ძიება, გამოსავალის გზების ძიება. თქვენ ამას ნახავთ, აი ამ გზას აუცილებლად გამოყვალთ, აი ამ გამოსავალს მონახავთ და გამოძვრებით ამ სიტუაციიდან ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად. ოღონდაც შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეიძლება იყოს დიდი წარმატება და სიხარბე არ გამოიჩინოთ. აი ამ წარმატებასთან დაკავშირებით მიიღეთ დიდი მადლიერების გამოთქმით სამყაროს მიმართ, თქვით მადლობა, მიიღეთ ეს, აი ასეთნაირად ზომიერად ეს რაღაცა წარმატება, გაწონასწორდით და ეცადეთ, რომ სტაბილურ ფორმაში გადაიყვანოთ ეს და არ იყოს ერთჯერადი. აი ეს რაღაცა მადლი ხვდისა, არის წარმატება, არის დიდი სიხარული და არის დიდი ნაბიჯი რაღაცა მატერიალური თვალსაზრისით. შეიძლება ითქვას, ეს წარმატება თქვენ გამოგიყვანთ, აი რაღაც ისეთ წარმატებულობის ასპარესზე, წარმატებაზე გაგიყვანთ. მთავარი ახლა თქვენ როგორ გამოიყენებთ ამ წარმატებას. ცოტა არ იყოს, ეს იყო თქვენი მოლოდინის გამართლება, არის უბრალოდ იქნება მოლოდინის გამართლება. აი როგორც ადამიანი ლატარიაში რომ მოიგებს რაღაცა დიდ თანხას, რაღაც აი ისეთი რაღაცა წარმატება მოდის. თუმცა თქვენი მონდომებითაც, თითქოს თქვენი წახმარებითაც, აი რაღაცა თქვენი ჩართულობით ხდება, აი აქ ეს თქვენი მონდომება და თქვენი ჩართულობა რომ არა, აი ეს დიდი მოვარდნა, ეს წარმატების და ფინანსური წარმატების მოვარდნა ალბათ უფრო გადაიწევდა დიდი დროით იქით. შესაძლებლობები გემატებათ ამასთან ერთად, დიდი შესაძლებლობები და მინდა გითხრათ, რომ აბა ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს შესაძლებლობები და როგორ გამოიყენებთ, რა მიმართულებით გაგზავნით აი ამ შესაძლებლობებს, როგორ გამოიყენებთ. თქვენი ჰარმონია ჩანს, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ, ახალი ციკლი. ღებულობთ აი ამ მადლს, ამ ღვთის მადლს, დიდი სიხარული, დიდი მადლიერების გამოხატვით. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. და თქვენი მომწიფება ჩანს, აი აქ რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილებებით გამდიდრება და მომწიფება. და ვნახოთ, სად მიგიყვანთ ეს გზა? სად მიგიყვანთ ეს გზა? აი ეს ბოლო კადრი, მე ამ ბოლო კადრზე ხომ გესაუბრებით ხოლმე ვიდეოებში, ბოლო კადრი ვიზუალიზაციის პრინციპით, თქვენი დასახული მიზანი და აი ის მიზანი, უკვე რომ მიაღწევთ აი მიზანს და ის ბოლო კადრი წარმოიდგინეთ, უკვე თქვენ ამ კადრში ხართ, გესმით? აი ესე წარმოიდგინეთ თქვენი თავი, რომ იმყოფებით უკვე გამარჯვებული, უკვე მიზანმიღწეული.
და აი ეს ბოლო კადრი წარმოიდგინეთ ხოლმე ვიზუალიზაციის პრინციპი და ატრიალეთ თქვენ ცნობიერში და თქვენს გონებაში, მთელი დღის განმავლობაში, მთელი დღეების განმავლობაში და ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა მიაღწევთ თქვენ აი ამ თქვენ ჩანაფიქრს. ისე გამოჩნდება საშუალებები, ისე გამოჩნდება ხელშემწყობი რაღაცა პირობები, რომ თქვენ მიაღწევთ აი ამ ჩანაფიქრს, რომ აი გაოცდებით. ოღონდაც თქვენ არიფიქროთ აი ამ გზაზე, რომელიც მიგიყვანთ თქვენი ჩანაფიქრამდე. თქვენ უბრალოდ იმოქმედეთ, როგორც შეგიძლიათ და ეს გზა მიგიყვანთ თქვენი ბოლო კადრამდე, ჩანაფიქრამდე. და მე თქვენ გაგიკვირდებათ, როგორ შეგეწყობათ ხელი, როგორ შეგიწყობთ ხელს სამყარო. ანუ რისი თქმა მინდა, არ იფიქროთ, არ ჩაიციკლოთ იმ გზებზე, რომელი გზებიც მიდის იმ ჩანაფიქრამდე, იმიტომ რომ ეს გზები თვითონ მოვა, გესმით? ეს გზები თვითონ მოვა, თვითონ გამოჩნდება, თვითონ გამოაჩენს სამყარო ამ გზებს, ამ გამოსავალს. და მიყევით ამ გზას და მიხვალთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებამდე. ხო, აი ასე მუშაობს ვიზუალიზაცია. და ვნახოთ ახლა წრიულ ტაროს შევეკითხოთ, როდის რა იქნება თქვენ ცხოვრებაში. როდის რა იქნება თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ აბა. და რა მოდის აი ახლა სასწრაფო თქვენ ცხოვრებაში, რა მოდის? ენერგო ვამპირული სიტუაციები ძალას კარგავენ თქვენ ცხოვრებაში, თქვენთან მიმართებაში ძალას კარგავენ, აქამდე თუ ნერვებს გიშლიდნენ, კონკრეტული პიროვნება თუ კონკრეტული სიტუაცია ძალას კარგავს. წარსულში იყო რაღაცების ენერგიის ხარჯვა და აგრეთვე შანსის ხელიდან გაშვება წარსულში, რომელიც თქვენ ვერ გამოიყენეთ. ეს სადღაც აი ახლო წარსულში იყო. მომავლიდან მოდის რაღაცა სიტუაცია, შანსი, პერსპექტივა, რომელიც არის თქვენი ინტერესების, თქვენი გასავითარებელი, გესმით? აი თქვენი ჩართულობით უნდა განვითარდეს აი ეს რაღაცა შანსი. მაგრამ თქვენ რატო იხევთ უკან? Ну იხევთ უკან, ну გეშინიათ, გადადგით ნაბიჯი. გადადგით ნაბიჯი, ეს არის თქვენი შანსი, თქვენი პერსპექტივა, რომელიც ძალიან დიდ როლს შეასრულებს თქვენი მიზნის ასრულებაში. ძალიან დიდ როლს. ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს ნაბიჯი. და ნახოთ თქვენ როგორ ჩანხართ. თქვენ როგორ ჩანხართ? წყალქვეშა დინებები, ფარული. რაც თქვენ ჯერ არ იცით, კიდად გაჩვენოთ. აი ნახეთ, რაც თქვენ ჯერ არ იცით, ამ დროს უნდა იცოდეთ. ეს არის აი ფარული ინფორმაცია. ეს არის გამარჯვება, ტრიუმფალური სვლა. ანუ ის ასე გამოიყურება, აი ასე. თქვენი ტრიუმფალური სვლა, ანუ თქვენი გამარჯვება. ანუ ვიზუალიზაციის პრინციპით, რაც აგიხსენეთ ზეღან, ბოლო კადრი, აი ეს არის. მაგრამ აქ არ დაგავიწყდეთ იმ ადამიანების ჩართულობა, იმ ადამიანების დახმარება, ვინც ხელს გიწყობენ, რომ აი ეს გზა გამარჯვებით გაიაროთ და მიაღწიოთ ასევე გამარჯვებით, რიტყვენ აი ფინიშამდე. შემდეგ ამ ფინიშ რომ მიაღწევთ, შემდეგ უკვე სხვა ბედნიერება იქნება, რასაც უკვე ცხოვრება გაჩვენებთ. აი ესეთი იყო თქვენი ინფორმაცია და ვისაუბრეთ ასე თემაზე. სად ხედავთ ტარო? რა გზას გადიხართ და სად მიგიყვანთ ეს გზა? დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობა თქვენ. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით.
თქვენი ვე ჩართულობი, თქვენ ამ გაიგებთ ინფორმაციას, რაც გაინტერესებთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგათყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე ძალიან მიყვარხართ ყველა. მადლობა.